მშვიდობისა საქართველო. დღეს 31 თებერვალია. თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. ეს თბილისია. ქალაქი, რომელშიც შენ დაიბადე. ქალაქი, რომელიც შენში ცხოვრობს. გეფერება და უყვარხარ. ქალაქი, სადაც ყველაფერი ხდება, საოცარიც და არარეალურიც. ყოფითიც და მისტიურიც. აქ ხალხი ხან ბედნიერებისგან ტირის, ხანაც სასოწარკვეთისგან, ხან იშლება, ხან ერთიანდება. ესეც თბილისური ლოგიკაა, სხვებისთვის მიუწვდომელი და გაუგებარი. მოგლეთ ეს, შენი და ჩემი პატარა, ლამაზი ქალაქია, სადაც დიდი და მოულოდნელი ამბები ხდება. და ისიც, ამ ქალაქის ერთ-ერთი ტიპიური წარმომადგენელი, ნიკოლოზი. თავის ალბათ ისევ დაუკმაყოფილებელ თანამეცხედრესთან ერთად. ნიკა დილაობით კბილებსაც კი ერთადერთი მიზნით იხეხავს, როგორმე თავი გამოიჩინოს და მოაწონოს თავის უფროს, რომლის თანაშემწეობაც საკუთარი ცხოვრების ყველაზე დიდ მონაპოვრად მიაჩნია. ვერასდროს ამჩნევს ცოლის დამცინავ მზერას და ირონიულ ღიმილს. მთავარია, ბოსი ყავდეს კმაყოფილი, დანარჩენი ხომ თავისთავად დალაგდება. რატოლმრული მოვალეობის შესრულება ხანდახან სამსახურეობრივზე უფრო სასიამოვნოა, მაგრამ გონი უკვე ოფისში უნდა იყო და პრეზენტაციისთვის ემზადებოდე. დიახ, ბატონო გიორგი. დიახ, ბატონო გიორგი. ის თქვენთან წამოვიდა, რათა სული სამოხდომამდე გემსახუროთ. ნიკა ხომ ნამდვილი პროფესიონალია. უი, გვანცა, ნიკას ცოლი. ისევ მარტო დარჩა. თავის თანგარ ოცნებასთან, პარიზზე, პრადოზე, ნამდვილ მაჩოზე. იქებ სხვაგანი პოვოს ეს ყველაფერი. მაგრამ მაინც თბილისია, თავისი დიდი გულით და პატარ-პატარა გარეუბნებით. მესამე მასივი, მეორე მიკრო, კორპუსი 17. იკითხეთ მიტო. აი სწორედ აქ ცხოვრობს მრავალშვილიანი მიტო მეუღლესთან ერთად. მიტო ნიკას ბოსის პირადი მძღოლია, ერთგული და დაუზარელი. მთელი მისი დანაზოგი ბავშვების პამპერსებში მიდის, მისი ენერგია კი უფროსის მანქანის გაფრიალება გაბზრიალებაში. რას იზამ მიტო? ასეთია ცხოვრება. ზოგი მიტო და ზოგი კიდევ გიორგი. ხო, გიორგი, რომელსაც პირადი მძღოლის გარდა პირადი ჩხიბავიც გააჩნია, ფსიქოთერაპევტად წოდებული. ბატონი ომარი, ვარად თეთრაძე. მისი არსი ყალბი დიპლომებით თავის მოწონების გარდა იმაშიც მდგომარეობს, რომ ის ყავთ. დიახ, ყავთ. მაგალითად, ომარი ხომ ბატონი გიორგის პირადი ფსიქოლოგია, რომელიც მხოლოდ სამი სიტყვისთვის სჭირდება. ომარ ყველაზე კარგად ვარ. დამართლაც, ყველაზე კარგადაა ჩვენი ბატონი გიორგი გიორგაძე ამ ქალაქში. ჯერ არ იცის, მაგრამ მისი მეუღლე ნინი მემკვიდრეს ელოდება. სავარაუდოდ, პატარა გიორგი გიორგაძეს. დაბარა, ის ხომ უდიდესი საინვესტიციო ჯგუფის ხელმძღვანელია და თანაც ნამდვილი სიმბოლოა 21 საუკუნის წარმატებული ადამიანის. ცოლი? ცოლი, თუნდაც ფეხმძიმე, გიორგისთვის აქსესუარია, რომელიც ძვირიჯდება. მაგრამ რა ხნას, საჭიროა. საჭიროა ტელეფონი, ადამიანების აღსარიცხად. აუცილებელია ფული, ადამიანების სამართავად და გავლენა, ამავე ადამიანების დასათრგუნად. ძალიან ძვირია საათი, რომელიც უბედია. ფეხსაცმელი, რომელიც აცვია. ძვირფასია პიჯაკი, რომელსაც დაუდევრად ატარებს. ელეგანტურობა ხომ მისი სავიზიტო ბარათია. მთავარია არ დააგვიანდეს, თორემ სიყვარული ხომ უამრავი აქვს. თქვენ გაქვთ 5 ხმოვანი შეტყობინება. გიორგი, რატომ წახვედი ასე მალე? მენატრები. მიყვარხარ. გიო, შენ მე არ მიცნობ. უნდა დალიოს მისთვის სპეცრეისით ჩამოყალიბებული კუაკავასტრენი, რომელიც თურმე მხედველობისთვის არის კარგი და თანაც საოცარ მზერას აყენებს. აუცილებლად უნდა წავიდეს ოფისში, რომელიც მდებარეობს ქალაქის ცენტრში. იმ ქალაქისა, რომლისაც გიორგის კუდად არ მიაჩნია, რომლის მიწაც ქალამანად. ხო, ეს
გიორგის ქალაქია. Ну, თუ ჯერ არ არის, ძალიან მალე გახდება. Ну, გაუსწრებთ მოვლენებს. Модით ნახოთ, როგორ განვითარდება ჩვენს თვალწინ დაწყებული ისტორია, რომლის მსმენელიც, მაყურებელიც, მონაწილეც და დაშის დაგველიც ისე ჩვენ. Не და შენ ვართ. რატომ არ დაიჭერე შვი? მთელი თვის პენსია ჩანთაში მეტ. აბა, მოდი რაღაცაზე შევთანხმდეთ რა. ჩვენ ქვეყანაში ყველა უნდა აკეთოს თავის საქმე, ხო ესეა? ამ შემთხვევაში თქვენ მეკი არ უნდა მეცეთ ხალ ბატონო, შვილი რა თქმა უნდა გააჩერეთ. პატრულში უნდა დარეკოთ. მოდი გამიყვანო. ასთორმე. ბატონო გიორგი, გუშინ ჩემი ტუპების დაბადების დღე იყო. ალე სკოლაში წავლენ და რაღაც მინდა გთხოვო. დედითი სანამ რამეს მთხოვდა ეჭვმაქ რო ეს რაღაც ხელფასის მომატება იქნება, არ უნდა დაიგვიანო. 3 წუთი. იმიტომ რომ ჩემი 3 წუთი $325. ასე რომ შენ ჩემი ვალი გაქვს. მაგრამ რახან გუშინ ტუპების დაბადების დღე იყო, იყოს ჩუქრი. ბავშვებს რა მეუყიდე. რატო ჩაგიცვია შავები? დაბადების დღე ქონდა თუ გუშინ თუ პანაშვილი? ვი არიან? ყავა ჩაი შევთავაზე. თქვენ გელოდებიან? საქმე იმაშია ბატონებო, რომ ამ შენობაში განთავსებულია საქართველოს პირველი საბავშვო თეატრი. თეატრის ხელმძღვანელები სთხოვენ ჩვენს კომპანიას, რომ პროფილი შეუნარჩუნდეს. დღეს მათ სპექტაკლის პრემიერა აქვს და თქვენ დაპატიჟებული ხართ ბატონო გიორგი. ვა, კარგია. რაოსი, სპექტაკლის ბილეთები ჩემ მოსყიდო, ჯერ მართლა რა უცუსტია. კარგი, მადლობა ნიკა. Ну, რა ვიცი, მგონი ნათელია, რომ ეხლა ყველა კმა ყოფილი, რა თქმა უნდა, ვერ იქნება რა. ასე რომ პურს და სანახაობას შორის მოდი არჩევანი ამ ეტაპზე პირველზე შევაჩეროთ, ა? რა სიტყვით? ჩვენ რა უნდა ვთქვათ იმის გარდა რომ თეატრის ჩენარჩუნებაზე საუბარიც კი დროის უაზროდ კარგვა მგონია. მე ვერ დაგეთანხმებით. მე არ მგონია დროის უაზრო კარგვა. პირიქით, თეატრზე ყველა უნდა ვიფიქროთ და ალტერნატიული პროექტი განვიხილოთ. ალტერნატიული პროექტი, რომელიც დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული. დიახ. დიახ, ეგ პროექტი თეატრის რეაბილიტაციას და მისი შენახვის ხარჯებს გულისხმობს. ხოდა თუ ვინმე ამიხსნის თუ რატომ უნდა გავიღოთ დამატებითი ხარჯი? კი ბატონო, დავილაპარაკოთ. იმიტომ რომ ეს პირველი ქართული საბავშვო თეატრია. აი არ გინდათ ეს რაღაც კეთილი დეიდას თამაში. ჩვენს გვიყურავს ბავშვები, მაგრამ რა სიტყვა. დაგიეკონენ ცოტა ხანში თათფრიზე ვარ. გიორგი, თანამ მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. ერთ საათში სადღაც უნდა მიიყვანო. მომისმინე, ჩვენი ფონდის აქციები 0.01% მაინც უნდა ეცეს, იცი რა მოხდება? არა გიორგი, არ ვიცი, მაგრამ მე რაზეც მინდა საუბარი, აქციების ნებისმიერი პროცენტი დაცემაზე ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. გავიგე, მაგრამ ტელეფონში რომ მითხრა რა? არა გიორგი. არა.
ასე იგი ვერ შევთავაზე. კარგად იყავით. ვტოვებ ცოფომ. ჩვენ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ, გიორგი. ნოვის მე მგონი ბიზნეს ენაზე ვსაუბრობ. და ესენა გადასარევოთ ესმის როგორც აკმჯდომ საზოგადოებას, ისე რუს ინვესტორებსაც, ხომ არ თალია? კი ბატონო, ისაუბრეთ, მე დაგტოვებთ. კარგი. მართლა ძალიან სამწუხაროა სოფოს გადაწყვეტილება, მაგრამ ნუ რა სიზამთ. მთავარია რომ ჩვენ ერთად ყოფნით, პროექტს არაფერი იმუქრება. მოკლედ, მე და ჩემი ასისტენტი დღესვე წავალ ციღნახში და ყველაფერს მოაგვარებთ, არაფერზე არ ინერვიულოთ. გუშინ ხან ტოპების დაბადების დღე იყო. ბევრი არაფერია, მაგრამ გაუხარდა. ძალიან დიდი ფაქტობა რატო შეწყვეტილი. ვერ ხვდები ასეთ მნიშვნელოვან დროს შენი ქმარი შენს გვერდით რატო არ არის? სამსახურშია. შენ იცი იმ შემთხვევაში თუ საინვესტიციო ფონდის აქციები 0.001% დაეცემა, რა უნდა გააკეთო? გაგიშდი ხო? შენს გომარეობაში ესეთ რაღაცებზე ფიქრი საერთოდ როგორ შეიძლება? უბრალოდ სურპრიზის გაკეთება მინდოდა, თორემ რო იცოდეს იქ რა გააჩერებდა. საღამოს კინოში ვეღარ წავალთ, მაგრამ არ ინერვიულო, უკეთესი იდეა მაქვს. სიგნალში მივდივართ, რაღაც პატარა საქმეები გვაქვს და მერე მთელი საღამო ჩვენი იქნება. წარმოიდგინე, მე, შენ და სიყვარულის ქალაქი. ჰმ? კაი, გაკოცე. გაკოცე. გიგიჩი, გიგიჩი. ტიპი. დიახ ბატონო გიორგი. ჯერ არ გამოსულა ქალ ბატონო ნინი. დაანებე თავი და წამოდი ახლა ოფისში ტაქსით წავა ნინი. კარგი. გათენდა. აი სტოფან, გათენდა მეთქი, გასო, გაიღვიძე ხა, გაიღვიძე. ეგ რეკვიზიტის თოფი კიდე დაანებე თავი, დადე ადგილზე რა. წაიდე ესენი. ხო, მიმახავთ, მიმახავთ. კილები არ დაგეტარო. არა, გასო. ისა და. ჰა. უბრალოდ ხელფასები არ იქნება, კაცო. რა ხანი არ ამიღია რა, არა. იქნება, აი ეს ინვესტორი ჩამოვა დღეს. ხელფასებიც იქნება და თანამატიც იქნება. ფული მანსაი და გინა ინსპექტორი იყო და ვინ გინა კიდე ისა. აჰო. ჯეკი. ვაი, ეს იმ მოსულა. დილომში დომისა მირზა პაპა. დილომში დომისა. რა, ეს იგი ყვა, ეს გაბი.
რა იყოს ლამდილავთენი რომ ხოდია ხაშია რას ამბობთ მირზა პაპა დღეს ჩემი პირველი როლი უნდა ვითამაშო და რამდენი საქმეა გასაკეთებელი რეკვიზიტები დასაწყობი კოსტუმები გადასარჩევი მოკლედ ბევრი საქმე მაქვს წავუმერე მომეხმარე აბა შენ რა მომყავდე რა მეშველებოდა მოდივარ მოდივარ თამაშენას მიხედო წამ წადი გაისერნე მოდი პაპა ექტოპი აიღე და ამ ბატონის სკამზე აი ქეთამ ხრიდან გადაკიდე პაპა აი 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 აუ ეს კაბო იმდენად გლას გავკერე ფერიას კი არა კონკიას უფრო გავარ არა უშავრა პაპა არა უშავრა ეხა თბილისიდან ერთი კეთილი ძია უნდა ჩამოვიდეს ხოდა ახალ კაბასაც გიყიდი და შეიძლება ჩვენთანაც პატარა ხელით შევავლოთ თუ იმთანა ინვესტირების ფონდს გულისხმობ არ ამგონია რამე სახეირო იყოს რატო პაპა იმიტომ რომ მაგათი პოლიტიკა არ ითვალისწინებს ჩვენაირი თეატრების განვითარებას ხო რატო ჩემი გულ ხარში არისტოფან თქვენ ამდილად ორსულად ხართ ნაყოფი სიგრძეა 2 სანტიმეტრი გულისცემა და მოძრაობითი აქტივობა ნორმალურია სქესი ჯერ არ ჩანს მაგრამ რაც მთავარია იგი ჯანმრთელია და განვითარების რამინაირი დეფექტი არ აღენიშნება უნდა მითხრა ბრაუნაკრა მოიცეკას ვებს მეუნებელა კარგად უნდა დავფიქდე და ისე უნდა გადავწყვიტოთ რაზე უნდა დავფიქდე და გადავწყვიტოთ არა ბავშვი ზოგადად დადებითი მოვლენაა რა თქმა უნდა მაგრამ რა მაგრამ მაგრამ თულია ჩემთვის ეს მოულოდნელად გადაწყვეტილების მიღება და ამით ხარ ისეთ მაგინდა რა ფერს კაი მოიცე რომ ჩამალ მე და ვლაპარაკოთ ბიტო დიახ ბატონო გიორგი შენ ხო ყავს 4 შვილი 5 ბატონო გიორგი 5 ხო რა მშობა ხოდა კაია ეს ბავშვი ანუ შვილი ე ბატონო გიორგი სახში რომ მიხვალ დაღლილი საღამო სამსახურიდან სავარძელში რომ ჩაჯდები და რომ ამოგაპოპყდებიან დაგასვენები ხო? არა სამოთ ბატონო გიორგი. ბავშვებთან თამაშობ ისვენებ ყველაზე მეტად. და რო ჩაბღა უჭებული რო ყავს რა რო ჩაგებღა უჭება და შენ რო ყვირო ვითომ რო გტკივა და ამ დროს ის კიდე უფრო რო მაგრა გეჭიდავება გადამოაგდებ ბავშვი წირული ბავშვი კი ხია ბავშვი ნელა ეინე ბავშვი დაღლი დაღლი ბედი გამოყალევდი ბიჭო შენ ა ბავშვია ხوار დავარტყავდი ბატონო გიორგი და დაახსნა ხებოდი შეჭემისა ნახე რა დღეს ჩააგდე მანქანა შემეწოდა ბატონო გიორგი და 20000-იანი მანქანა არ შეგეწოდა შეცირო შენ ა ვინ არის დეფილიტო ხო კარგა ხო ა მეორე დეფილი კიდე კარგა თორე შენ მომხედა მომკლა კი რაღაო გამოყალეებული გაგდებული ხარ გააჭვი დროზე აქედა ამიყარდ რუზიათები
მადიმე ჩემი ჭურუ გეხედა. ასეთი უფროსი სკოლას საერთოდ უსამსახუროდ ყოფრა ჯობს. გეყოფა რა გვანს არა შეხვედრის მასალები მაქვს დასახარისხებელი. ვერ დამახარისხო იგი რა. ძალიან სასაცილოა. ამას მოვრჩები და მე. დიახ ბატონო გიორგი. მიზე ყლენი ხმაგა. არ ვიცი. ჩეულებრივი? პერანგი დამეშვარა იმ სირთა კომიტეტს გადამკიდე და დინამიკიდე. პერანგი? ნუ დაიბნევი ხა შენებო ტიტული ხო არ წავალ შეხვედრას. დავი განცა შუბზე როცა გავარდე დროს. რაო ბოს მარა მინდაო? პერანგი უნდა უყიდო ის ხო დაისვარა. პერანგი? ვა მე უკვე აღარც მეწოდები, იცი? ბატონო? რა ბატონო მონახა რა ჩვეულებრივი ბანალური მონა. აი შენ აი ტიპებს მართლა ეგრე უნდა მოეწა და მიაჩემო რომ ბოლომდე დააკეთებინო ის რაც გინდა. კაი, ნუ დაიწყე. ო, მოდი. წავიდა უკანიკა. ნიკა კი წავიდა, მაგრამ აქ პერანგი სად უნდა იშოვოს? თუნდაც მომიდა სრული პერანგი, გაგირეცხავ და მე ფეინტ გაგიშვა. შეიძლება აკეთებ ხოლმე შენ იქ მის გასაკეთებელ საქმეს. ნუ რას ვიზამთ? ხანდახან მიწევს ხოლმე. ესე ნიკა ისეთი კაი ბიჭია, რომ მეც ამონები დავეხმარებოდი რამეში. მაინც რაში? ამის შოგზაზე მეტოვება არ შეიძლება. აი ზუსტად ახლა ვფიქრობდი შენზე, რა ქენი შოვე რამე? ორნაირი პერანგი ვიპოვე, თეთრი და ცისფერი, რომელი გირჩევნიათ? რავი, აირჩიე. პრინციპში ვენდობი შენ გემოვნებას. ისე თეთრი წამოიღე. გასაგებია. ეს ის ღარი ბიჭი ხარ. შენ ხო ეგეო ასეო? აი ნიკა მოიხ. ისე შენ ქმარს რომ ამაღამ რამე ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გამოუჩნდეს, ხო არ გაბრაზდები? ნიკაზე კი. აი შენზე არა. უკაცრავად თქვენს პერანგს რამდენად მომკიდით? რა? შემოღალატე! მას შენ უთხარი იმ კურდბაცაცებს, სად ვინახავდი ჩემ სამგაურს? არა ბატონო, რას ბრძანეთ? მე ისიც კი არ ვიცი სამგაული რა არის. შემიბრალეთ ბატონო. ახში ავად მყოფი დედა მყავს და ჩემს მეტი მომვლელი არ გააჩნია. ვიჭებო! აქედან გაატრიეთ ეს კომბიო! და დაიმახსოვრეთ! ყველას ასე დაემართება ვინც მიღალატებს და არ დამიჯერებს. მე ბოროტების ხმა შემომესმა. ოჰ!
და გამოვქანდი ციდან. დაჩაგრული ხალხის ბოლო ნუგეშად სიკეთე მომაქვს წმინდა. შევიღახალ. რა ლექსად მელაპარაკები? აქ საიდან გაჩნდი? სანამ შენ მკითხავ, მეც მინდა გკითხო რაღაც. რატომ აწვალებს საცოდავ გლეხებს? რატომ წართვი მოურავს შვილი? რატომ უტყავდი მოხუც ქალს ფეხებს? შემინ გეკითხება. გამაგებინე, გაეთრინე ჩემი სახლიდან. მე ბატონი ვარ და როგორც მინდა, ჩემ ხალხს ისე მოვეპყრობი. კი, ბატონი ხარ, მაგრამ დღეიდან მე შენ გადაგაქცევ ყველა იმ კაცად, რომელიც დაჩაგრე, დატანჯე და მათ ტკივილებს გაიღებ ხარკად. ახლავე გაერთიანე ჩემი სახლია, თორე თუ გდრუზე. ალისა მალისა, შენი სული სხვაღისა. უცხო ტანი შენი სული, ნახე ყველა დაჩაგრული. ქენი ფერია ამ დაბიოს ხელში რატომ გამომამწყდიე? მე ხომ ბატონი ვარ, თავადი ცისფერ სისხლიანი. კაი მართლა გენიალური ყველაფერი, უბრალოდ ბოდიზ გიხდით, მეტი დრო არ მაქვს. მე ვაფასებ თქვენს მიერ გაწეულ შრომას, განსაკუთრებით გამოვყოფდი პატარა ფერიას, რა ქვია შენ? ელენე. მართლა ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდა. უბრალოდ ჩემო ძვირფასებო, საბედნიეროდ თუ არ ვიცი სამწუხაროდ, პროგრესს წინ ვერ აღუდგებით, ხო ესეა? მე მიმაჩნია, რომ ესეთი კამერული სპექტაკლების გათამაშება თქვენ დაუშვათ იგივე სახლებშიც შეგიძლიათ, მეგობრების ვიწრო გარემოცვაში, ასე რომ ბატონ გიორგი, ეს არის პირველი ქართული საბავშვო თეატრი. რას მეუბნები? მას ჭირდება მოფრთხილება, უნდა ვუარმოთ. კი, მესმის და ამიტომ მე ვაპირებ, რომ შევთავაზო რუს ინვესტორებს და თუ დაუშვათ მათი ინტერესიც იქნება, თქვენ შეგიძლიათ რომ კვირაში ერთხელ გაითამაშოთ ხოლმე ეს თქვენ შოუ რესტორანში. კი, რესტორანში. კი ბატონო, ხო ისწავლი რუსულ ენას? თქვენ ძალიან ცუდი. მერკანტილური და უსულგულო ადამიანები ბრძანდებით. ამიტომ მე თქვენ დაგჭით. ალისა მალისა, შენი სული სხვაღისა. უცხო ტანი შენი სული, ნახე ყველა დაჩაგრული. მართლა რა საყვარელი ბავშვია და. აი, ნუ მოკლე, ჩვენი კომპანია თქვენი ქონების გადაზიდვის ხარჯებს აიღებს თავის თავზე, ასე რომ შეგიძლიათ შეედათიოთ. სად არის მანქანა? ნა, ერთ ნახევარ საათში მუშები და სატვირთოები აქ იქნება. კი ბატონო. რა გამოდის, რომ შეგი დღესვე უნდა დავცალოთ აკავობა? კი, დღესვე. უნდა გამოიცვალოთ, თორე შეაშინებთ გარეთ ხალხს, აბა? შენ ყოფილ ხარ არამზადა, გიორგი! მიზა პაპა! ვა შენი! ვაი! დარეკე დროზე ასტორმეჩე! კაცო, მე დამდევს ეს ძაღლი, თუ რა ხდება, გამაგებინეთ ვინმემ რა! გავიდა. მომის ვინე შენ მანდ? შუა სიღნაღში დარბის სოფიანი ძაღლი! მოეთრიე დროზე და დაიჭირე, თორე პასუხს აგებს უკვევა რა! უყურეა მათო! მოკლე ჩემო ძვირფასებო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რუსული რესტორანი ძალიან მალე გახდება ჩვენი ქალაქის ნამდვილი მარგალიტი. Я уверен, дорогие гости, что этот русский ресторан будет жемчужиной нашего города. Рад კიდევ უფრო მეტად ხაზს გაუსვამს ჩვენი ქვეყნის მულტიკულტურულობის საუკუნოვან ტრადიციას. Где будут традиции наших народов, подчёркну. Гарда туристული ნაკადის დისა, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვარაუდობთ ინვესტიციის მოგებაზე წასვლას მაქსიმუმ 18 თვეში. Я думаю, что инвестиции, прибыль начнётся у нас после 18 месяцев. ახლა კი მე მგონი უკვე შეგვიძლია მოვაწეროთ ხელი კონტრაქტზე. Ника. Я думаю, что можем подписать уже контракт. Контракт, я думаю, конечно, его потом.
ბატონებო, მინდა შემოგთავაზოთ ამაღამ სიღნახში დარჩენა. და მართლაც უნიკალური ქალაქის დათვალიერება. დილით კი უკვე გემრიელი საუზმის შემდეგ მოვაწეროთ ხელი კონტრაქტს. ხო. მოდი. წაიყვანე ახლა და დაათვალიერებინე ყველაფერი, სიღნაღი, ყვარელი, წინანდალი, რაოსი. მე სასტუმროში დააბინავებ, მე წახალთ ბიჭს და кейს ჩამომიტან, დილით აქონა მქონდეს. დავა, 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 დავა. სიცოცხლე. კი, ყველაფერი რიგზეა. იცი შენთვის სიურპრიზი მაქვს. ვიცი მე შენი სიურპრიზები. ეხა გამოგივლი და ექსკურსიაზე წავიდე. თელავი, წინანდალი და ალავერდი. წარმოიდგინე, კიდე ბევრი სილამაზეები. შენ რა მეკაიფები? რა ექსკურსიები და რა სილამაზეები აგიტყდა, ვერ გავიგე. მე მინდოდა რომ აგაგვეტარებინა ნორმალური ადამიანური საღამო. აგინდა ამ სასტუმროში ადამიანი. თან გიორგი მესენი მეჩამაბარდა, ხოლმე მივატოვებ ხარა? ა, გიორგი მკითხრა, ხო, გიორგი. კაი, შეგიძლიათ დღეს მთელი საქართველო მოიარო მაგ შენ ვანიებთან ერთად. რა მნიშვნელობა აქვს? რა და ის რომ წადი და დღეს შეგიძლიათ საერთოდ აღარ დაბრუნდე. მე მარტო ვიცინებ. ხო, კიდე დიდი მადლობა სიურპრიზისთვის. ისე ოსტატურად ვავაგე ფიგურებს, რომ მოწინააღმდეგის დედაფალი პირდაპირ მკლავებში მიორდება. და ეხლა რა? მეტი უნდა გამიგეთო? ძე როგორ ქართულად მათს? არა. შამათი. შამათი უფრო სექსუალურად ჟღერს. თავს ისე დაუცველად გრძნობ ნიკასთან, რომ სულ შფოთავ და ნერვიულობ. აი შენ ძლიერი ხარ. შენ თანაც ნამდვილ ქალად გრძნობ თავს. შენი შეყვარება ძალიან ადვილია. კაი ხოცები რა. ერთმანეთი მოგვეწონა ქონდა კაი ჯამთელი სექსი. ადგინა ეხა ამ სიყვარულობანოს თამაში. ესე იგი შენთვის თამაშია, ხო? თამაშია, მაგრამ რომელშიც მე და შენ გავიმარჯვე, დამარცხებული ექსკურსიაზეა. სადმე ხარ არგინა მეორე ტაიმი თავის დამატებით დროით და ბოლოს პენლებით. საძიძღარი კაცი ხარ. ვინ მოხცა საერთოდ ადამიანებს ასე თამაშის უფლება? შენ, შენ, შენ არ მომეცი? ფუ, მიზიზღები. გისმენთ ბატონო გიორგი? აბა, ომარ, ჩემო ფსიქოლოგიურო მეგობარო, ხო არ გაგაღვიძებ? რამე პრობლემა ხომ არ გაქვს? თო ყველაფერი რიგზეა. არავითარი პრობლემა არ მაქვს, ომარ, არავინ და არაფერი არ მაწუხებს, წავედი. დილა მშვიდობისა საქართველო. დღეს 31 თებერვალია. თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. მე გონა ის გაბრაზდი რომ არ დაბრუნდები. რა? პენლები სერია გინდა? ბოდა, ხო? სამსახურში არ გაგვიანდება? სამსახურში? მოიცა შენი ქმარი გზაშია უკვე? ხა გააჩნია შენ ლოგინში წოლას რა დააქმე. რა?
მოიცა აქ არის უკვე მერე შენ. მე ყავა მოგიტანე. დალია და გამოფხეზნე ცოტა. აქცირ შენ სულ გაგიჟდი? ჩვენ ეს გაგივარდეს ახლა ხელიდან. ა, სათხა. მე მესმის, რომ თოლქმრული მოვალეობის შესრულება ხანდახან სამსახურეობრივზე უფრო სასიამოვნოა, მაგრამ გონი უკვე ოფისში უნდა იყო და პრეზენტაციისთვის ემზადებოდე. ო! Мария. Как здесь? Кому хрести? Там шути. ბატონო, ხომ არ გიორგი ვარ, გიორგაძე. რომელი გიორგი? შენი პაციენტი, შეჩემა, გიორგაძე, ვერ ცნო? გიორგაძე არა ის. ჩემ პაციენტების ხმას მე 1000-ში გამოვარჩევ. თქვენ არ ახართ გიორგაძე. დიდი ბოდიში, ახლა მაცდეთ ბევრი საქმე მაქვს, კაცო. ხომ არ გიორგი ვარ, გიორგაძე და 2000 ლარი აქვს იმისთვის, არ გიხდი თვეში რომ ამის მკიცება დამჭირდეს, გესმის? მომისმინე ახალგაზრდა, მე ამ ქალაქში ცნობილი ფსიქოთერაპევტი ვარ და ჩემი ნიხრი, ანუ ეგრეთ წოდებული ჰონორარი ბევრისთვისაა ცნობილი. აა, ეს ის ყველა მიცის, კაბინეტში რო ორი ფიგუსი კიდგას? რა თქმა უნდა. ო, ერთ-ერთი რო პლასმასისა რა? თუ უკან ოთახში რომ მოსაწევს ახარებ, ომარ? ბატონო? ხო, შენ ვიპ კლიენტებს რო აწევინე? კედელზე როგა ყალბი სერტიფიკატი გაკრული, ა? ვიცი, ყველაფერი მე. ა? გვარიც როგა გადაკეთებული, ომარ. შენს ერთ-ერთ ქალბატონ პაციენტ მაიასთან რო სექსი გაქვს, ა? და მარცხენა ფეხი რო გიკანკალებს ნერვიულობისგან, ესეც ყველა მიძის, ომარ? გისმენთ ბატონო გიორგი, რით შემიძლია გემსახუროთ? ხო უწინებურად მიგზია ყველაფერი. სხვა ფეხი მაქვს. სხვა თავი, სხვა ხელი, საერთოდ სხვა ვარ, ომარ. Ну, ეს კლასიკური ფრანკფურტის სინდრომია, დეპერსონალიზაცია გადაღლილობის ფონზე. უნდა დალიოთ მოცვის ჩაი, ვალერიანეს წვეთები და მოცვის ჩაი, შეჭიმა, ჩემი თანამშრომლის ხავში ვარ გამოჭედილი, რაღაც ბინაში გავიჭიდებ. მოკლედ, ძალიან ცუდად არის საქმე, ომარ. უნდა მიშველო. შენიერია, ესე იგი საკუთარი თავი ბოლომდე არ დაგიკარგავთ. ასეთი შემთხვევა იყო 1979 წელს ლისაბონში. ერთ დალაქს ეგონა რომ საკუთარი სიდედრი იყო. მე წაიყვანეს სოფელში, ანახეს და ისიც განიკურნა. და რა უნდა ვქნა? მივძანდით სამსახურში და შეხვდით საკუთარ თავს. ეს იქნება მძიმე ემოციური შოკი. ფსევდო ჰალუცინაციური პარადიგმა ჩამოიშლება და დაახლოებით იგივე მოხდება, რასაც ჩვენ კომპიუტერის გადატვირთვას ვეძახით. აი მიგეკავს.
უპასუხე და შეხვდი საკუთარ თავს. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. დიახ, ბატონო გიორგი. ა, სათხა. არ მითხარო კიდე სახლში. არა, არა, გზაში ვარ უკვე. ხუცუჩი მანდ ვიქნები. სათხა რამდენი ხანი ყოლა შენგელოდება? ხო? დაიწყეს წამიგდო. მოკლედ ბატონებო, დღეისთვის მე მგონი სულ ეს იყო ხვალ უკვე და რა ხდება ხალხო დღეს? ხომ შედობა? რამე უცნაური დღეა? თქვენ შეამჩნიეთ, ხო? არ არის აბა უცნაური, როცა ყველაზე პუნქტუალური ადამიანიც კი იგვიანებს, მიპასუხე. რა? იძახე ახლა რა. მე მომიწია შენ მაგივრად პრეზენტაციის გაკეთება. დაჯექი დროზე, მე ვილაპარაკებთ მაგაზე. მოგასწრავთ. მოკლედ მე მგონი დღესვე შეგვიძლია გავემგზავრო ციხნახში ბატონებო და უკვე გადავ. შენ არ ვიყავი ციხნახში, ეგ პრობლემა ხო მოვაგვარეთ უკვე. დაგვიანების მიზეზს გავიგე, ციხნახში ბრძანდებოდა თურმე ვაჟ ბატონი მოულხენია. რა მომილხენია? ერთად არ ვიყავი, თავარია რომ მომივიდა. კერდ შენ რომ მოგივიდა? შენ ცოლთან რო სექსი ქონდა? კერდ იკასთან. შე თავი ხო არაფრისთვის მიგირტყი. ხო? შემომხედე ერთი წუთი რეებსბოდა უყურეა. მასადენინი ერთი წუთი დაგირეკო გაგიჟდა მე მგონი ჩემი ასისტენტი. დაგიჟდა. აა დაგიბა! ალო, დაცვა, დაცვა. რა დავაშავე, რატო დამიჭირე? დაგინდათ რა? რამდენჯერ უნდა გითხრა? ბრალად გედება ხულიგნობა. მოქალაქის შეულის განზრახ დაზიანება. რომელი მოქალაქის? დაზარალებული გახლავთ? ხო. გიორგი გიორგაძე. ეს მე ვარ გიორგი გიორგაძე და ჩემს შეულს რასაც მინდა იმას უზამ, გესმის? ხო, კარგი ბიჭი ვარ. დაემგიჟებში როგორ მსვავთ? აი ეს რო ეხა სოფიანი აღმოჩნდეს და რომ იკმინოს და რომ დამბრიდოს შენ ატო ჩაიხარ? ხო არ მიგვენ? მორიგეზეთ გენზე გისმენთ. დიახ. კი ბატონო. ეხლა რა გამიკეთე? თავი მომჭერი ხო? შენ ბერთლ შენი თავი ოტელო ხوار გონია შესაცოდა, ა? მთელი თბილისი ჩვენზე ლაპარაკობს, ნიკასოლი გიორგაძის საყვარელიაო. ხო და ახლა აზრზე მოდი და გიორგის პატიებად ხოვე. იქნება გამოიტანოს ეს აჩივარი. შენ უცოდველი კრავი ხარ ხო? და მაგით რისი თქმა გინდა? აი შამათი სექსუალური იყო რა ალბათ. შენი ქმარი რო ექსკურსიაზე გაუშვიდა შენ გიორგი შეუწექი საწოლში, ა? აი მე შენ მართლა გააფრინე ხო შესაცოდა? ხოდა ძალიან კარგი. აი ხლა მე ავდგები წავალ. და შეგიძლია საერთოდ ამივიწყო. ნახოთ ერთი ვინ მოგხედავს. ვისთანაც მიდიხარ ისიც მე ვარ. ესეგი შენ არ ხარ ის ხარ ხო? ო. კი, ჯერაც მო, კი. ბაზარი არა. აი რო შემოხვედი ეგრევე ვიფიქრე, ეს ის არ არის, ვინც ამად გონიათ მეთქი რა. ეგეთია რა ვაფშე ცხოვრება. ხან ერთ ყავში ზიხარ, ხან მეორეში.
აი მეც მაგალითად სხვა ვიღაც ვეგონე ამ ხალხს რა. აი წეგან ეგრე ბებო მომადგა. და შენ წამართვიო ჩანთაო მეუბნებო და რა. ეხა გავარ მე კრიმინალს. ა არა მე ძმაო ნაცხოვრები კაცი ვარ რა და შენ მართლა არ ხარ ეს კაცი თქვენ შეამჩნიეთ ხო? და ჩვენი ტანი არაა ხო? არა ხომ ჯერა ძმაო დაწმერდი ეგ ტანსაცმელი? არა აში მონდი ძმაო რა ფეხსაცმელი გამიცოი ხომ აინც ხვისია და ფეხებს არ გიდია მშვიდობისა საქართველო. დღეს 31 თებერვალია. თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. არ მომიკლავს დედას გებიცები. ბატონო, ომარ გიორგი ვარ. რომელი გიორგი? შენი პაციენტი გიორგი გიორგაცა. თქვენი აზრით მე ჩემ პაციენტებს ხმაზე ვერ ვცნობ. თუ შეიძლება ნუ გადარეკავთ, ბევრი საქმე მაქვს და სამაიმუნო თარმცალია. არ გატყუებ გიორგი ვარ, მაგრამ გიორგაცა გუშინაც ხო გელაპარაკია რა. რაღაცა საშინელება გჭირს. გუშინ ჩემი თანაშემწის ხეულში ვიღარ. ეხლა კიდე ჩემი ძღოლია, მიშველია მე რა. გუშინ? გუშინ ჩვენ არ გელაპარაკია, კარგად ზანდებოდეთ. ერთი წუთი არ გათიშო. მაქს რაიმე მიზეზი რომ არ გავთიშო. ი გაქვს ამოდენიმე. მაგალითად, პლანი მოქვს, სერტიფიკატებს აყალიბ, ვარიგებს გადაკეთებული, სექსი გაქვს ეს პაციენტა და როცა ნერვიულობ, ბაცხრაფეხი გიკაკალებ, გავაგწელო! აღარ არის საჭირო, ბატონო გიორგი, ყურადღებით გისმენთ. გუშინ ჩემი თანაშემწები ხარ. ეხლა კიდე მდგავარ სარკესთან და ჩემი თავის ნაცვლად გასიებულ მიტოს მოყვარ. ნუ ეს კლასიკური ფრანკფურტის სინდრომია, დეპერსონალიზაცია გადაღლილობის ფონზე. უნდა დალიოთ მოცვის ჩაი, ვალერიანის წვეთები და დამჭირდება ძლიერი ემოციური შოკი, ფსიქიური ენერგია პიკს მიაღწევს და ფსევდო ჰალუცინაციური პარადიგმა ჩამოიშლება. ექსტის ორა ნახოშენი გომავისვინე! კარგი, დაწყმარდით ბატონო გიორგი, რასაც თქვენ აღწერთ, ეს არის გართულებული ფრანკფურტის სინდრომი. ამასთან საბრძოლველად ერთადერთი გზა არსებობს, ისლანდიური პენეტრაციის მეთოდი. ეგრეს ისმის, ახლა ადამიანურად ამიხსენება? თქვენ უნდა დარჩეთ მაგ მდგომარეობაში, რომელშიც ახლა იმყოფებით და საკუთარი თავის პატივისცემა და ნდობა მოიპოვოთ. რომელი საკუთარი თავის? ნამდვილი გიორგის, ანუ თქვენი ალტერ ეგოსი. ბიჭო, ანუ მე როგორც მძღოლმა, ჩემი როგორც უფროსის ნდობა და პატივისცემა უნდა მოიპოვო? და რა გამოვა ამით? როგორ თუ რა, სინერგია. ანუ ისე უნდა მოიქცე, როგორც ჩემი მძღოლი მოიქცეო და? აბსოლუტლი. ვიტო, გამოდი მზადა აყიყლიყო. ო, საჭმელი. მამიკო, აი ამას შევჭამდა და გავისდები, ყველაზე მაგარი მძღოლი გამოვა. რატომ მძღოლი ბიჭუნა? ისე, შვილი.
ჩაბარი რომელიმე უნივერსიტეტში, შემდეგ ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრატურას გაივლი, რომელიმე ტრანსნაციონალური კორპორაცია აგიყვანს, ფილიალსაც ჩაგაბარებენ და იქით მოგემსახურება მსღოლი. ვარა მაგარია, მიდი და მაშინ მე ვიქნები შენი მძღოლი. მიტო, იქნებ დღეს მაინც დაელაპარაკო გიორგის ხელფასის მომატებას. ისე უარსატყვის და რა აზრი აქვს? ეგეთი ზუმწი და თავის თავზე შეყვარებული იდიოტი არსად მინახავს. რატოა ვითომ ზუმწი? ტიპს იმდენი ფული აქვს და 5 წლის განმავლობაში არც ერთი პრემია არ მოუცია. ზუმწია, აბა რა არის? თან იცის როგორ გიჭერს. იქნებ არ იცის. პრინციპში უკვე იცის. ზუმწია კი. სამ ძირფასო მე არ მახსოვს და რამე ღიაფერის პერანგი მაქვს. მე მოხალაკ ერთი წუთი რა. მომისმინე ხლა. ზუსტად ვიცი რომ დანაშაულის ჩადენას აპირებ. რადგან არ გერჩევ. ხოტო. ხო, აი ხა იმ კუთხიდან გამოვა მოხუცებებო. რომელსაც ჩანთას წაართრა. არ გინდა რა. ამ კუთხიდან? ხო. აი ჯიგარო. რატო არ დაიჭირე? მთელი თვის პენსია ჩანთაში მეტო. აპაპაპაპა, მოდი რაღაცაზე შევთანხმდეთ რა. ჩვენ ქვეყანაში ყველამ უნდა აკეთოს თავის საქმე, ხო ესეა? ამ შემთხვევაში თქვენ მე კი არ უნდა მეცეთ ხალ ბატონო, შვილო რატო არ გააჩერეთ? პატრულში უნდა დარეკოთ. მოდი გამიღეკანი. ასთორმეტი. ბატონო გიორგი, დაგეჭირათ ის ბანდიტი. მეც იქ არ ვიყავი, მოგეხმარებოდით და. ზედმეტი ხო არ მოგდი შენ, ა? არას გამო მეცხადე ამ ჭრელებში, თუ თიყუში ხა თუ მძღოლი. რა ვიცი, გუში შავები მეწოდა არ მოგეწონა. ია გუში, რა გუ სად ნახე გუში? კვირა არის, ხო? ო. მინდი მიდი წინ იყურე რა. ოე, მიტო. რას დამდგარ ხარ? აიქო გარაჟის გზა ხوار და გავიწყდა.
რას გამოწყობი ხარ თუთი ყუშივი და არა გიორგის თუ ეპრანჭები მაინც არაფერი გამოგივა რაც არ უნდა დოლჩე და გაბანა ჩაიცვა არ მოგიმატებს ხელფას კრიჟანია ისე მაგის ხუშტურების სატანას არ ჯობდა ისევე ტაქსზე მჭდარიყავ მომისმინეთ თქვენ უფროსი თუ ყავს მაგის ხუშტურებიც უნდა აიტანო რა ხო რაც შეეხება კიდე ხელფას მთლიანი შიდა პროდუქტის ერთულზე დაანგარიშებით და სამოხმარებელ კალათის მიხედვით სულაც არა ცოტა რა ძაღლი პატრონსებს გავსებაო გამიგია მაგრამ ძღოლი უფროს ესე დაემს გავსოს პირველად ხედა უპასუხეთ ორე შეგიმცირდა სამოხმარებელ კალათა დიახ ბატონო გიორგი კი, ახლა მეუკითხავ ქალბატონ ნინის. ვერ ხვდები ასეთ მნიშვნელოვანს, შენი ქმარი შენს გვერდით არ უნდა იყოს. შენი ცინ შემთხვევაში თუ საინვესტიციო ფონდის აქციები 0.001% დაეცემ, რა უნდა გააკეთო? გაკიშდი ხო? შენს მდგომარეობაში ესეთ რაღაცებს ვფიქრი როგორ შეიძლება. გიორგი მხომარიცის რა ხდება თორე როი ცოდეს იქ რა გააჩერებდა. აი ბოლოს როდის იყავით ერთად სადმე. არ ვიცი აღარც მახსოვს. რატო ერთი კვირის წინ კიროში ხო ვიყავით? ვიყავით. თქვენ ამდილად ორსულად ხართ. ნაყოფი სიგრძეა 2 სანტიმეტრი. გულისცემა და მოძრაობითი აქტივობა ნორმალურია. ესი ჯერ არ ჩანს, მაგრამ რაც მთავარია, ჯამი შვილია. და განვითარების რამე. არ დიახ, ჩემი შვილია. არა, რა ჩემი შვილია. ჩემი იმდენი მიყავს საწავიღო არ ვიცი. დიახ, ბატონო გიორგი. რა? ინი აქ დავტოვო? ასამთ როგორ შეიძლება რა ტაქსი? Алло, алло. Сириха, да, сириха. Подожди. ძალიან მაგარი გზნობა. აი ეხოსკოპიაზე რო უყურებ ხო აი პატარა სიცოცხლეს. ესე გონია რომ შენ უნდა დაიბადო თავიდან. რა ეხოსკოპია კაცო 4 შვილის მამა ხარ. არა, ხო, უბრალოდ პირველი სულ სხვაა თქო. ის გამინდოდა. ბავშვი. დიახ, ბავშვი გეუნები ბატონო გიორგი. მელო ბავშვი! ვაი ბავშვი! დაი ძაღლი გავიტანე ბატონო გიორგი. დიდი ხორა ბიჭო! მშვიდობისა საქართველო. დღეს 31 თებერვალია. თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. ბატონო, ტრანსვესტიტების მიღების დღე 4 შაბათია, ასე რომ ზეგ დამირეკეთ რა. გიორგაძე შეჭემა. მაინც რითი დამიმტკიცებთ? გის
მომისმენთ, ქალბატონო გიორგი? ომარ მომისმენე. ეს არის ფრანკფურტის სინდრომია. და ვერც ისლანდიური პენეტრაციის მეთოდი ვერ მიშველის ახამე. გუშინ ჩემი მძღოლი ვიყავი, იმის წინ თანაშემწე, ხაბობში ქარი ვარდო. აჰა, ძალიან საინტერესოა, რაც მთავარია, სწორი გზით მივდივართ, არ ინერვიულოთ არაფერზე. რას ნიშნავს? ახლა ხომ ქალი ხართ? ხო და სწორედ ახლა უნდა მოხდეს სუბლიმირების კვანძის გაცნა. ანუ სექსი უნდა კონდეთ საკუთარ თავთან, მამრობით გიორგისთან. რატო შეიძლება კაც არ უნდოდეს შვილი? არის პასუხისგებლობა. საერთოდ ბავშვი დიდი პასუხისგებლობაა, ხო? და შენ რატო არ ყავს შვილი? არ ვიცი, განს ადრეა ჯერ არ მაქვს ისეთი სამსახური, რომ ბავშვი ყველაფრით უზრუნველყო. აი გიორგი მე თუ ხელმძღვანელად დამნიშნა პროექტის. ძამითაც არ დაფიქრდები. მე შეიძლება თუ პროექტის ხელმძღვანელობის გაკაჩვას? რატო ვერ შევდგე? მაგრამ შენ გონია გიორგიზე ნაკლებად ვერ ყვევი ამ საკითხში? წარმოგიდგენი ტიპი შანს არ მაძლევს, ყველა იდეას მიბლოკავს. როვა ჩვენ რომ მაზეჭკვიანი ვარ, ჩათვალე რომ საბოლოოდ დავკარგე სამსახური. მე რომ მისმენდეს, მისთვისაც კარგი იქნებოდა და კომპანიისთვისაც დამიჯერე. ვა, ე რაკ რა ხდება? ვინ არის დებილი თო? ხო კარგად, ჰა? მეორე დებილი. შემომხედება კარგად, თუ არა მომკლაკინა ამ გამოყალიბებული. გააჭვიდროზე ახედან აღარ დაგინახო მეორე. რამე ხო არ იტკინეს? ბატონო გიორგი. არა წამიყვანე დებილი. ნუღა ხედავ მეთქი წადი ახედა. ნიკამ თუ პერანგი ვერ შევა, მე რო გავრეცხა და ფეინდ გაგიშრა. შეასაკეთებ ხოლმე შენი ქმნის გასაკეთებელ საქმეს. გოგოლიცის დე დავატირე, ჰა? როგორ ჩამოგაგდო ბავშვობაში ხიდან. თორე ხო არ გეკნებოდა ხა ეს ნაიერები, ჰა? შენ რა იცი გოგოლაძე? მე შენზე ყველაფერი ვიცი. ვიციცი ახლა რა მინდა? აი, მეცი გიორგი. როგორ არ ვიცი? შენს ხო გინდა? ერთ წარმოიდგინე რა. აი, ყოფნა არ ყოფნის საკითხია რა. რა რა. ჩემი ქმარი. კერა და შენ. კერა გავს. მოგეჩვენე. Алло? Тетри. Фейден что-то я там мирекала, да? Калор интуиция, да? О, я мне где-то кацура интуиция, мкара нахос, ром сагамас давам тавре. Ки-ки-ки-ки. Ауци. Донарчили сагамас. ასიგრამი ჩევასი დამისხირა. ან დაიყოს 200. Thank you.
ნება მიბოძეთ ამ ცირე სასმელზე მეტაკვატისოთ და თუ თავხედობაში არ ჩამითვლით იქნებ მითხრათ ეს ოდენ მშვენიერი ქალბატონი რასაკეთებ სიყვარულის ქალაქში მარტო გაჭვი რა Вау. Рамагария. Оча? Это мне чем злебода თავის дрозе ახალგაზრდობაში мамаკაცების ასე მოშორება თავიდან. Мало да, ყველაფერი როგორ სხვანაირად იწება ხოლმე. თითქოს მართლა მოსწონხარ, საჩუქრებს ქჩუქნია, ანგიშდება შენზე. თავი დედოფლად მიგაჩნია. აი მე როცა თავის ეს მიიღწევს ყველაფერი სხვანაირად არის, საერთოდ ვეღარ ხედავს, აღარ არსებობ თითქოს. ხო, ჩემო კარგო ასე. ძალიან რთულია, როცა ლამაზი ქალი ხარ. რთული. კი. ძალიან რთულია. საერთოდ არ მინდა ქალობა. ჩემო პატარა, შენ ძალიან ახალგაზრდა ხარ ჯერ, ასე რომ წადი, სახე დაიბადე, მაგრამ არავინ შეამჩნევს, რომ სუსტი ხარ. ყველას უნდა ეგონოს, რომ ძლიერი ხარ. მეტი. ასაკეთებს ასეთი სიმპათიური მამაკაცი ასე ეულად სიყვარულის ქალაქში. ა? აი გამაპატია მე ვერ წამოვალ რა. მეზარება და თან ძალიან დაღლილია. შენ წადე არ მეწყინება. აქ დარჩები, კაი? კაი. იოგი მომისმინე. რაც ახლა მოხდება, ცოტა პირველი იქნება ჩემ ცხოვრებაში. რა? სექსი მქონია, მაგრამ ნუ აი ამ ამპულაში პირველად ვარ რა. კაი, კაი, გამშვიდი, არა უშავს. ყველაფერს ამაზეთ გავაკეთე. კარგი, მაგას არ გულისხმობ რა. ცუდი გოგოს თამაში გინდა? მოდი, მეც მიყვარს თამაში. აუ, შენ ვერ გამიგე რა. აბა, უმწეოდე დაუცველი გინდა იყო. აი გამიში ხელი, ამიდა. თავი დამანებე, შემეშვი რა, არ მინდა, არა, ე? დილემ შვიდობისა საქართველო დღეს 31 თებერვალია თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს ტელეფონი არა გაგვიჯეჩი.
ფსიქოთერაპევტი ომართეთ რაძე გისმენთ? ალო. ალო, ომარში ხა? დიახ, მე გახლა ვარ. ხო და შენი დედა შევეცი მე. მე кайფები ბიჭო. ჰა? ამას რატო კადრულო ბატონო, იმზანდები. გიორგი ვარ. რომელი გიორგი? რომელი გიორგი? ჯერი შენი დედა. შენ როგორ მთავრდება ჩემი პიესა? რა მირზა პაპა? რა მირზა პაპა კაცო, პიესა როგორ მთავრდება შვილო? როგორ მთავრდება? დაიბრუნებს ეს ბატონი თავის თავს თუ ვერ დაიბრუნებს? ვაიმე! როლი დაგვიწყებია და სპექტაკლი ყვეიწება. თან ინვესტორებიც აქ არიან. ხო და გამახსენე როგორ მთავრდება ჩემი მსხვარი? როგორ და კარგად? ბატონი კეთილსაქმეებს გააკეთებს და ჯადოს მოეხსნება. ოღონ მართლა უნდა დადეს კეთილსაქმეების გაკეთება. მართლა უნდა შეიცვალოს, თორე ეს არაფერი გამოვა. ხო, გასაგებია. არაფერი არ გამოვა, ხო? ხო, მოდი ვარ, ხო, მოდი ვარ. ალატევ შენ უთხარი ქურდებს და დინახავ სამკაულებს? არა ბატონო, რას ბრძანებთ? მე ისიც კი არ ვიცი სამკაული რა არის. შემიბრალეთ ბატონო, სახლში ავად მყოფი დედა მყავს და ჩემს მეტი მომვლელი არ გააჩნია. რა ქნათ ბატონო? გავათლიოთ. გავათლიოთ. წამოდი. ბოროტების ხმა შემომესმა და გამოვქანდი ციდან. დაჩაგრული ხალხის ბოლო გეშათ. სიკეთე მომაქვს წმინდა. ვინახარ? ვინახარ? ალექსად მელაპარაკები?
რა ლექსად მელაპარაკები? აქ საიდან გაჩნდი? აქ საიდან გაჩნდი? სანამ შენ მკითხავ, მეც მინდა გკითხო, რატომ აწველებს საცოდავ გლეხებს? რატომ წართვი მოურავს შვილი? რატომ ურტყავდი მოხუცკალს ფეხებს? შენ ვინ კითხავს? გაეთრია ჩემი კაბინეტიდან, დიახ, იმიდან, სასახლიდან. კი, ბატონი ხარ, მაგრამ დღეიდან მე შენ გადაგაქცევ ყველა იმ კაცად, რომელიც დაჩაგრე, დატანჯე და მათ ტკივილებს გაიღებ ხარკად. ალისა, მალისა. კაი, მოდი გეყოფოთ. მართლა გენიალური, ყველაფერი უბრალოდ მეტი დრო არ მაქვს. მოკლედ, მე რა თქმა უნდა ვაფასებ თქვენს მიერ გაწეულში რომ მას განსაკუთრებით კი გამოყოფდი პატარა ფერიას. რა ქვია შენ? ელენე. ელენე. მართლა ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდა. უბრალოდ მე მიმაჩნია რომ თქვენ ესეთი კამერული სპექტაკლების გათამაშება თავისუფლად შეგიძლიათ სახშიც. ხო ისეა, მეგობრების გარემოცვაში. ბატონო გიორგი, მომისმინეთ. შეიძლება ეს სპექტაკლი თქვენთვის არ იყოს საუკეთესო და შორის საუკეთესო, მაგრამ დამიჯერეთ, ეს თეატრი ჩვენთვის ყველაფერია, ჩვენი ცხოვრების არსია. მე მესმის რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოგებიანი ბიზნესი, მაგრამ არა ჩვენი მომავალთაობის ხარჯზე. გვერდით არსებობს ერთი შენობა, იქ გახსენით თქვენი რესტორანი. მიეცით ხალხს პურის და სანახაობას. დამიჯერეთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება. შეიძლება ამან თქვენი ცხოვრებას შეცვალოს. მართლა ძალიან ამაღელვებელი იყო თქვენი სიტყვები, მაგრამ სამწუხაროდ თეატრის საკითხი უკვე გადაწყვეტილი, ასე რომ დღესვე მოგიწევთ მისი დაცვა. ალისა, მალისა. დავი. ნუგაშინი. ნუგაშინი. ნუგაშინი უფასო. მირზა. მირზა ბაბა. მშვიდობისა საქართველო. დღეს 31 თებერვალია. თქვენ უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. სადურ. ვინ ვარ ხდება ჩემთან? ხრა მჭირს. სად არის ჩემი ტელეფონი? და ხლიჭილი ვიყო. უხო ვარ შენი დედა მოვთხარ. ჩიქორა გაგიკმენ. გაჩერდით, რაც აკეთებთ ახლა თავი დაანებეთ. კანონით საყელოიანი ძაღლის დაჭერის უფლება არ გაქვთ. წამო დაანებე თავი რამე შარს არ გადაგყაროს. ხო ხედავ პატრონი ყოლია. ახლავე თავი დაანებეთ, თორემ ცხოველთა და ბავშვთა დაცვის საზოგადოებაში ერთდროულად გიჩივლებთ. წამო ეს რო გაიზდება მერე ნახე შენ. გაუშვი. ნუ გეშინია, შენ თავს არავის დავაჩაგვრენებ. მადლობა მეგობარო. აჰ, ის გამარდა. კი არ მოვდივარ, მოვძუნძულებ. მოწესა დავარდ. გონი ის ადგილია. აქ არ უნდა ვიყო. აქ საშიშია, ელენე! ჩემი საყვარელი გოგო, ჩემი ჭკვიანი. ნუ გეშინია. მოკარგო. ჩემი ჭკვიანი. ნუ გეშინია. შენ მე გადამარჩინე. ნუ თუ ესე უნდა ჩავძახლდე. მე კიდე შენ გადაგარჩე. თანაც შემივეხელით. ალისა, მალისა. არ მოკვდე თხო. ალისა, მალისა. დაბრუნდი თქო. კარგი. ნუ დიდი მეგობარო. დილამშვიდობისა შეგახსენებთ, რომ დღეს 1 მარტია, თქვენ კი უსმენთ რადიო ფორტუნა პლუს. Thank you.
Моицат ერთი წუთი გაჩვით, გაჩვით. ჩანთას გაუშვი, ჩანთას გაუშვი. გაუშვი ერთი წუთი. დაწყნარ, კაი, რა გჭირს, მოიცა. დიდი მადლობა, შულო. შეუმსინდი. მოიცა. უნამუსო, მოხუცა ჩანთასა. ეხლავე პოლიციას. ერთი წუთი, ქალბატონო, მოდი დაწყნარ, დარგინეთ რა პოლიცია, რადგან. მოდი თქვენ წამჯანით, ამას მე მიხედავ, კაი. გამორჩენეთ. გარგაზანდებოდეთ, კარგი. გაიხედეთ, გარგაზანდებოდეთ. კაი, მომისმინე, დამშვიდე ერთი წუთი. აი შემი ნომერია. ოღონდ დღეს ნაღათ არ მსალია, ხოლმე ამირეკენ ამის სამსახურს გიშოვდა, აი. ის და მოიცა, მოდი ერთჯერ. ოჰ. ეს ის გამომართლა. ფუძმა ხარ ამე ახალი ფეხსაც მე მიყიდა. წამო, წამო, მით ეს დიდი საქმეა ლიგოდი დაჯი. იოსავ მიტო, გუშინ იყო ხო ტყუპების დაბადების დღე? დიახ ბატონო გიორგი. ნუ მეძახი ბატონ გიორგის. კი ბატონო გიორგი. კი არა და გიორგი. გიორგი. ძალიან ბევრი ვიფიქრე რა მეჩუქებინა. უნდა ეხლა ოფისში რომ მივალთ შენი ხელფასის გაორმაგებას მოვაწერ ხელს, ა? რუშილის პატრონი ხარ მაინც, რა ვიცი. წინი ყურე გეხვეწები რამეს არ დავეჯახოთ რა, ბაოშსა, ძაღლსა, ბოჭსა, რა ვიცი. ძალიან გიხდება ეგ პერანგი, მიტო. ყველაზე მაგარი მძღოლი ხარ. ეგ პროექტი დამატებით ხარჯებს მოითხოვს და თუ ამეხსნით რატომ უნდა გავიღოთ დამატებითი ხარჯი? კი ბატონო, დავილაპარაკოთ. იმიტომ რომ იქ პირველი ქართული საბავშვო თეატრია. გაოგნებული ვარ თქვენი ესოდენ სწრაფი ტრანსფორმაციით, ჩემო ახალგაზრდა მეგობარო. შიშობ თეატრი და ხელოვნება თუ გსურთ, სხვა პარტნიორების მოძებნა მოგიწევთ. სამწუხაროა. აუნი. ვიცი მოგივა. კარგი. მოკლედ, ბატონებო, მე მიმაჩნია, რომ ბიზნეს პროექტს, რომელიც ციღნახში თეატრის შენარჩუნებას ითვალისწინებს, ალტერნატივა არ აქვს. ეხლა შეიძლება ამ ყველაფრის ახსნა მართლაც რთულია, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ხანდახან სხვის ითვალით საკუთარი თავის დანახვა ბევრ ამაზე აგვიხელს ხოლმე თვალს. ახლა კი ბოდვის გიხდით, მაგრამ უნდა დაგემშვიდობოთ, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. დავიჯერო, ამაზე მნიშვნელოვანი საქმე გაქვთ? იგი მაქვს. როგორც ჩანს, ჩვენი თანამშრომლობა აქ დასრულდა. გისურვებთ წარმატებებს თეატრალურ სარბიელზე და სხვა უფრო მნიშვნელოვან საკითხებშიც. კარგად ჯანდება. დიდი მადლობა, კარგად. გიორგი, შენ მე მაკვირვებ. ხო? ვიაფერე, ცოტა მეც მაკვირვებ შენით. როგორც ჩანს, ჩაგვეშალა პროექტი. რატო ალტერნატიული პროექტის გეგმა და ეს ფიქრი? აა, ეს ის, რომელიც უფრო ძვირი ჯდება. დავკარგეთ პარტნიორები. მე რა, მთავარია სწორად მოვიქეცეთ. იმედია,
მოკლედ, მე მარტო ვერ გადავწყვეტ ამ ყველაფერს. თან დეტალებიც მაინტერესებს და შენ უკვე გარბი ხარ. ო, მაპატი, მე რა უნდა დაგტოვო? კარგი. სხვა დროს ვამილაპარაკოთ. ალისა, მალისა, შენი სული სახლისა. შენი ტანი, შენი გული, ნახე თავი დაკარგული. Ресо. Не. Бери. Ес, рабикени перия. Гмерто, шени сахе издидеба. Гмерто, рабет диери. გიორგი, მოკლედ ჩვენ კიდევ ერთხელ გადავხედეთ თეატრის პროექტს და სადვარდ სრულად მივიღოთ მონაწილეობა მის განხორციელებაში. დიახ, სრულად. ესე იგი, სხვისი გავლენის ქვეშ მოექეცით. დიახ, ასეა. მოგება არ იქნება. ესაო, ესაო, ათასი მიზეზი თქვენს. რა და მე ძალიან მიყვარს ბავშვები. თეატრიც ძალიან მიყვარს. ბავშვებიდან მინდოდა მსახიობობა. ის კი არა. ზოგჯერ თავი ნანკა კალატოზიშვილის გმგონია. ნანკა კალატოზიშვილი რატო? არ დაეჯერებთ. ეთხედაც ვიღვიძებ და შორენა ბეკაშვილი ვარ. როგორ არ დავიჯერებ? ეგ ძალიან ხშირი შემთხვევაა, რომელსაც ჰქვია მადაგასკარის სინდრომი და განიკურნება ასე.